დევნილების ნდუმა რეაქცია ბათუმში აქციის მონაწილეები ილია ჭავჭავაძის ძეგლთან შეიკრიბდნენ და სანთლები დაანთეს. მათ იმედი ჰქონდათ, რომ ბათუმში მყოფი პრეზიდენტის ყურადღებას ამ ფორმით მიიქცევდნენ. ისინი თავშესაფარს ითხოვენ და უკვე 8 თვეა პრეზიდენტთან შეხვედრას უშედეგო ცდილობენ. აქციის მონაწილე დევნილები 2006 წელს სპეცრაზმა იძულებით სასტუმრო კოლხეთიდან და მესხეთიდან გამოასახლა. ინვესტორმა დევნილებს კომპენსაცია $7,000 გადაუხადა, თუმცა აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულები ამბობენ, რომ ეს თანხა ბინების შესაძენად საკმარისი არ იყო. ჩვენ ვაფრთხილებთ, ეს არის გასაფრთხილებელი აქცია დღევანდელი, ჩვენ ვაფრთხილებთ ჩვენს მთავრობას, რომ ვიწყებთ მჯდომარე ღამისთევით აქციას. ჩამოიარა პრეზიდენტმა, ხალხმა დაიწყო ყვირილი, რა თქონდა სანთლებიც ენთო პლაკატებიც იდგა და მაინც რატომღაც ყოველთვის უკეთესის მოლოდინი გაქვთ და ჩვენ მაინც ვიმედოვნებით, რომ კორტეჟი გაჩერდებოდა. მაგრამ ესე დარჩა ხალხის ყვირილი ყვირილად. ოდნავ შეანელა მანქანამ და გააგრძელა გზა. ასევეში მიმიღე მონაწილეობა აგირჩი პრეზიდენტმა და მიჭირს და მიშველეო გეუნები ჩემი პრეზიდენტია მიშველეო გეუნები და მე შენ ზურსო მაქცევ აშენ რა გამოდის ვერ გავიგეთ რა